გამარჯობა. დღეს მინდა გესაუბროთ ჰეტერონიმებზე ინგლისურ ენაში. ჰეტერონიმები ეს არის სიტყვები, რომლებიც ზუსტად ერთნაირად იწერება, არანაირი სხვაობა მათ დაწერაში არ არის, მაგრამ მათ აქვს სხვადასხვა მნიშვნელობები და სხვადასხვანაირად გამოითქმიან. ინგლისურ ენაში იმისთვის, რომ ჰეტერონიმების მნიშვნელობები ერთმანეთისგან გავარჩიოთ, მათ გამოვთქვათ სხვადასხვანაირად უმეტეს შემთხვევაში. ჰეტერონიმები ქართულ ენაშიც არსებობს. ჩვენ მათ ვერ ვამჩნევთ ხოლმე ზოგჯერ, იმიტომ რომ ჩვენი მშობლიურ თავის საკუთარ მშობლიურ ენაზე ხშირად რაღაცებს ვერ ვამჩნევთ. როგორც არის მაგალითად გვიან, როგორც ვიღაცა სადღაც გვიან მივიდა და ვიღაცები რაღაცას გვიან ოთახს. დაგვიანებასთან და დაგვასთან დაკავშირებით ორივე შემთხვევაში არის გვიან. როგორც არის გველი მაგალითად, გველი როგორც გვეწარმავალი და გველი როგორც ჩვენ გველი რკინიგზის სადგურზე მაგალითად. ხო, ეს არის ჰეტერონიმები. ინგლისურ ენაში კიდევ ერთხელ გეტყვით, ჰეტერონიმები ხშირად სხვადასხვანაირად გამოითქმის იმისთვის, რომ ჩვენ ეს მნიშვნელობები ერთმანეთისგან გავარჩიოთ. მე შევაგროვე რამდენიმე ჰეტერონიმი, 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 ჰეტერონიმი აქვს, რომელიც შევაგროვე, ბევრია რა თქმა უნდა კიდევ ინგლისურში, მაგრამ ეს 11 რომელიც გამახსენდა და ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ. პირველი წყვილი ეს არის present or present. ორი სხვადასხვა სიტყვა, სხვადასხვა მნიშვნელობით. ვატყობთ, რომ განსხვავება მხოლოდ იმაშია, თუ სად ვცვალთ მახვილს. Present, present. Present არის საჩუქარი, present. Present არის წარდგენა, წარმოდგენა რაღაცის. პირველ შემთხვევაში არის არსებითი სახელი, მეორე შემთხვევაში არის ზმნა. Paramount Pictures presents. Paramount Pictures-ი წარმოგვიდგენს. და present საჩუქარი. They brought me lots of presents on my birthday. ბევრი საჩუქარი მომიტანეს დაბადების დღეზე. მეორე წყვილი wind or wind. პირველ შემთხვევაში ეს არის არსებითი სახელი და ნიშნავს cars. The wind is blowing outside. მეორე შემთხვევაში ეს არის wind და ნიშნავს შეხვევას ან გახვევას რაღაცის. The doctor started to wind the bandage around my leg. მესამე წყვილი content and content. პირველ შემთხვევაში ეს არის არსებითი სახელი, შინაარსი, შიგთავსი, კონტენტი, ხშირად ამბობენ ხოლმე ამას ბოლო დროს ქართულ ენაში. ხო, რაღაცა ინფორმაცია ან რაღაცაში ხდება, ხო? შიგთავსი რაღაცის ან შინაარსი. Content. Content არის ზედსართავი სახელი და ნიშნავს კმაყოფილს. I was very content with the grade I got on the test. ძალიან კმაყოფილი ვიყავი ნიშნით, რომელიც ტესტში მივიღე. Content, შინაარსი, შიგთავსი, კონტენტი, content, კმაყოფილი. Desert or dessert. ეს ორივე შემთხვევა დაცარიელებასთან არის დაკავშირებული და არ არის გასაკვირი, რომ ერთნაირად იწერება. ოღონდ სხვადასხვანაირად გამოითქმის, სხვადასხვა ადგილას აქვს მახვილი და სხვადასხვა მნიშვნელობა აქვს. Desert ეს არის არსებითი სახელი და ნიშნავს უდაბნოს, დაცარიელებულ ადგილს. Dessert ეს არის ზმნა და ნიშნავს რაღაცის მიტოვებას, რაღაცის დაცარიელებას. This city is deserted. ეს ქალაქი არის დაცარიელებული. ხო? And the man deserted his family when his son was 6 years old. კაცმა მიატოვა თავისი ოჯახი, როდესაც მისი შვილი 6 წლის იყო. Desert უდაბნო, desert მიტოვება, დაცარიელება რაღაცის. Tear or tear. Tear ეს არის ცრემლი. Tears on my pillow. ცნობილი ძველი სიმღერა არის ინგლისური. Tear ცრემლი. Tear არის რაღაცის ძალის გამოყენებით დახევა, ნაკუწებად ქცევა, დანგრევა. გვახსოვს რეიგანი რომ იყო ჩასული ბერლინში. Mr. Gorbachev, tear down this wall. ბატონო გორბაჩოვ, დაანგრიეთ ეს კედელი. Tear down this wall. და არა tear down. Tear ცრემლი, tear დაანგრევა, დაფხრეწა, ძალის გამოყენებით რაღაცის ნაკუწებად ქცევა. Refuse and refuse. Refuse არის უარის თქმა. I refuse to discuss this topic. მე უარს ვამბობ ამ საკითხის განხილვაზე. To refuse. ეს არის ზმნა. Refuse. ეს არის არსებითი სახელი და ნიშნავს ნაგავს, ნარჩენებს. Garbage or waste. Refuse. Lead or led. Lead ეს არის ზმნა, to lead. რაღაცის მართვა, რაღაცის წინამძღოლობა, ხო? რაღაცას რო წარუძღვები. The teacher leads
his students on an excursion. მასწავლებელი უძღვება თავის მოსწავლეებს ექსკურსიაზე. Lead არის ტყვია, მასალა ტყვია. იგივენაირად იწერება ზუსტად. Lead. These bullets are made of lead. ეს ტყვიები დამზადებულია ტყვიისგან. Attribute and attribute. Attribute and attribute. Attribute არის ატრიბუტი. ქართულშიც ხმარობთ ამ სიტყვას. Attribute. Attribute ეს არის ზმნა და ნიშნავს რაღაცის მიკუთვნებას. These words are attributed to Benjamin Franklin. ამ სიტყვას მიაკუთვნებენ Benjamin Franklin's. Attribute მიკუთვნება, attribute ატრიბუტი. Moderate or moderate. Moderate პირველ შემთხვევაში არის ზომიერი, საშუალო. I'm looking for a hotel with moderate prices. ვეძებ სასტუმროს ზომიერი ფასებით. Moderate. Moderate ეს უკვე არის მოდერირება, ზმნა არის. ატყობთ რომ ზოგჯერ განსხვავება ის არის, რომ რომელი არსებითი სახელი და რომელი ზმნა. Moderate არის ზომიერი, moderate არის მოდერირება ან მოზომვასაც ნიშნავს. აი სიტყვებს რომ მოზომავ, რომ ვიღაცას he moderated his words so as not to hurt someone's feelings. მოზომა თავისი სიტყვები, რომ ვიღაცისთვის არ ეწყენინებინა, ხო? Moderate ზომიერი, მოზომილი, moderate ეს უკვე არის ზმნა, მოზომვა რაღაცის ან მოდერირება. Wound and wound. Wound და wound. ესეც ჰეტერონიმებია. Wound არის ჭრილობა. The wound. არცებითი სახელი. Wound არის შეხვევა წარსულში. Wind ხო თქვით არის შეხვევა და wind-ის წარსული არის wound. The doctor wound my wound. ექიმმა შემიხვია ჭრილობა. To wound the wound. ჭრილობის შეხვევა. Wound ჭრილობა, wound შეხვევა წარსულში. აი ამის გაზიარება მინდოდა თქვენთვის და შევხვდებით ერთმანეთს აუცილებლად კიდევ.